მოგესალმებით. Bit. Acram din jurme, cașgherta, umbraule sobidan, zogert, umbraule calbaton, matkoro, ce nu, agvircia, o halhma, oda. Pe mulli, argat, vera, gapt, kagebuli, calbaton, nebo, visat, se heba. Opoziția, halhma, ircia, e sakam de pe organoa. Hot, umbraule sobakia, ircia, sakam de pe organoa, și deputate, bi ircia, adamian ebma. Zogi aris opoziția și zogi aris umbralis. Ac aris, zicit problema tkveni. Rom verigept etkoba sathart. Da structura rogor aris moțhobili. Ratom mambo bamas. Ai halkma rom agvircia opoziția ț. Amitom gua intereseps rogor agmoçnda premier ministris. Vicepremieri Davitashvili rogor agmoçnda. Სამხედრო დამნაშავის მაგიდასთან და თუ აღმოჩნდა ანგარიშვალდებულია არჩეულ საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებთან ოპოზიციასთან გავიგოთ რაზეა საუბარი რა საქმე გვაქვს იმ ადამიანებთან რომლებაც აღიარეს აფხაზეთის დამოუკიდებლობა ამის ვალდებულება გაქვთ ეს არის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. Დიახ, ჩვენც ხალხის არჩეულები ვართ, ოპოზიცია. Და საერთოდაც ეს რაღაცა ხმა ჩაიწვიტე, რაღაცა ესეთი მიმართვები, რაღაცა შეწყდეს, ხო, რომ ნორმალურად ვისაუბროთ. Გავარკვიოთ, რა ხდება? Რა ხდებოდა იქ, ან ალაფურჟეძე რა ჯანდაბა უნდოდა ვიცეპრემიერს? Da tu იქ იყო, რაზე იყო საუბარი, კეთილი ინებოს და მოვიდეს და ანგარიში ჩაგვაბაროს, კაცო, რაზეა, რა ხდება, გესმით სადიჯდა, ჰააგი სამხედრო დამნაშავესთან იჯდა, ვიცეპრემიერი, მეტი დაქცევა ქვეყნის არ არსებობს. Ჩვენ ისევ გადავდივართ სადღაც, იაგოსაც სადღაც გადაყავს ხოლმე ცუდად თან რა, ისევ ამ ციხეში მყოფი კაცისკენ რაღაცა ქვებს ისურიან. Ეს ის ხალხია, კაცო, მე რა ოპოზიციაში ვიყავი. Ერთი სიტყვა ამათი წკმუტუნი არ გამიგია, ზოგი მოადგილე იყო სააკაშვილის დროს, ზოგი იმ სისტემის პოლიციელი ქალბატონი. Ხო, რაღაცები მე სახელს არ ქმევ, მე ძალიან ობიექტურად საუბრობ ხოლმე, მე მგონი. Მეც ხატია დეკანოიძის განცხადება მომეწონა, ხათუნასგან ცოტა გამიკვირდა, ხათუნა ყოველთვის ზომიერია ხოლმე, შეიძლება ეგ რაღაცა ხდება ხოლმე, ან სიტყვა გაუვარდა ადამიანს. Მე არ ვიცი არც ერთი ადამიანი ოპოზიციაში და მე ძალიან მაინტერესებს, ვინ იყო, ვინც თქვათ გაბედა და მსგავსი რა, მე არ მომისმენია, ძალიან ბევრ შეხვედრაზე ვყოფილვარ და არ მომისმენია ნამდვილად, რომ ვიღაცას უნდა და იმ წუთში კობახიძემ გამოიყენა სათავისოდ. Მე ხათუნა რატო დავასახელე, რომ ყოფილვარ შეხვედრებზე მასთან ერთად და ძალიან ზომიერი და გონივრული გამოსვლები აქვს ხოლმე, რასაც ვერ ვიტყვი მეორე ქალბატონზე, იმიტომ რომ ახსოვს იმ წლებშიც მისი ბჭყალებში ნამღვაწარი, რომელიც დღეს თურმე არ მოსწონს. Ჩემთვის გაუგება. Აი მე ესე ობიექტურად ვსაუბრობ. Მაგრამ თქვენ ბატონებო, უმრავლესობა ისტორიულად სამარცხვინო საქმეს ჩადიხართ. Და კიდევ ბედავს ვიღაც თქვას, რომ ჩვენ ხალხმა აგვირჩია. Მე ხალხმა ჩვენც აგვირჩია და ანგარიშვალდებულები ხართ, გავიგოთ. სამხედრო დამნაშავეს და რა უნდა და ჩვენ ვიცეპრემიერს. Მორჩა წერტილი არ უნდა ამას გარჩევა და სადღაც სროლა. Რა შეეხება ციხეში მყოფ სააკაშვილს? Ყველა ერთად, მეც ყველა, შეცდომებით, არაშეცდომებით ის მიკვირს კიდე, რომ ამდენ ამხელა რუსულ უშიშროებაში საერთოდ იმ კაცმა რა მოახერხა. Ის არის ისტორიული ფიგურა. Ის შევა სახელმწიფო შენების სახელით ისტორიაში. Და არავის საკამათო ამას ისტორია იტყვის. Ვის მოწონს, ვის არ მოწონს, ეს არის სხვა თემა. დღეს ამ გადასახედიდან ეს საოცრად ჩანს. Რომ ის მასშტაბური სახელმწიფოდ მოაზროვნე პრეზიდენტი იყო. Შეცდომა. ჰანზურ ბოლქვაძე, არმაზ ახვლედიანი, მიხეილ სარჩულაძე.